კულტურა, სპორტი, საინტერესო ადამიანები და მათი ისტორიები, დღის აქტუალური თემები და მნიშვნელოვანი მოვლენები. ყოველ სამუშაო დღეს 9 საათსა და 35 წუთზე რადიო ათინათის ეთერში რუბრიკა დილის ჩართვა. დილამ შვიდობის ხე საათი 35 წუთია, არის ცოტა ამ დროს დილის ჩართვა ქართულ დილაში. შემოგვიერთეთ და სპეციალური კორესპონდენტი ტიკო ბუკია დარწმუნებული ვარ ძალიან საინტერესო თემით და ასევე საინტერესო სტუმრით. ტიკო, დილამ შვიდობის, მოგესალმები, როგორ ხარ? დილამ შვიდობის, სოფიო, ძალიან კარგად ვარ, შე როგორ ხარ? თემა არის ნამდვილად საჭირო და საინტერესო, თითოეული ჩვენგანის ჩართულობას ეხება. მე სანამ ჩვენ სტუმრებს ჩავრთავ პირდაპირ ეთერში სატელეფონო ხაზზე გველოდებიან ისინი, ძალიან მოკლედ ვიტყვი, რომ ჯანმრთელობის სოფლიო ორგანიზაციის მონაცემებით, სოფლიო მასშტაბით, ონკოლოგიურ დაავადებებს მოსახლეობის ავადობისა და სიკვდილობის მიზეზით შორის ერთ-ერთი წამყვანი ადგილი უკავია და ეს მაჩვენებელი ყოველწლიურად ურად იზრდება რაოდენ სამწუხაროც არ უნდა იყოს. ოფიციალური მონაცემებით 2015 წელს საქართველოში გამოვლინდა კიბოს 9000-მდე ახალი შემთხვევა. კიბოსთან ბრძოლის ეფექტურ მიდგომას წარმოადგენს პრევენცია და ადრეული გამოვლენა, რაც გულისხმობს აი ამ პროცესში პირველადი ჯანდაცვის პროფესიონალთა აქტიურ ჩართულობას და მოსახლეობის განათლებას ჯანსაღი ცხოვრების წესისა და ადრეული გამოვლენის შესახებ. და ჩეხეთის რესპუბლიკის კარიტასი, ონკოპრევენციის ცენტრი და ცენტრი თანადგომა ზუგდიდის მუნიციპალიტეტის საკრებულოსა და მერიესთან თანამშრომლობით დღეს გამართავენ კონფერენციას, რომელიც კიბოს პრევენციის და ადრეული გამოვლენის საკითხებს მიეძღვნება. ჩვენ ხაზზე გველოდება ქალბატონი თამარი, ჩეხეთის რესპუბლიკის კარიტასის პროექტის მენეჯერი. ქალბატონო თამარ, დილამ შვიდობის, პირველში მადლობა, რომ ჩაგვერთე პირდაპირ ეთერში. დილამ შვიდობის, მოგესალმებით, მოგესალმებით მენელს. ქალბატონ თამარ, ჩეხეთის რესპუბლიკის კარიტასი, ონკოპროვინციის ცენტრი და ცენტრი თანადგომა რამდენიმე წელია პროექტს ახორციელებენ ონკოლოგიური დაავადებების პრევენციისა და ადრეული გამოვლენის საკითხებზე. მოგვიყევით პროექტის შესახებ და კონკრეტულად რომელი წლიდან დაიწყო ამ პროექტების განხორციელება საქართველოს რეგიონებში? ამ პროექტების განხორციელება დაიწყო 2010 წლიდან, თუმცა ის კონფერენცია, რომელიც იმართება დღეს ზუგდიდში, იმართება პროექტის ფარგლებში, რომელიც დაიწყო 2015 წელს. ეს პროექტი გულისხმობს პირველადი ჯანდაცვის სკოლის წარმომადგენელთა გადამზადებას ისეთ მნიშვნელოვან საკითხებზე, როგორიც არის კიბოს პრევენცია და ადრეული გამოვლენა, და ასევე ფართო მოსახლეობის განათლებას, ინფორმირებას ამავე საკითხებზე. ეს არის ერთიანი მიდგომა, ძალიან მნიშვნელოვანი მიდგომა, რომელიც ჩვენ შევიმუშავეთ ონკოპრევენციის ცენტრთან თანამშრომლობით რამდენიმე წლის წინ და წარმატებით ხორციელდება და ძალიან მნიშვნელოვანი შედეგები გვაქვს ამ მიმართულებით. ძალიან ხშირ შემთხვევაში, აი მოსახლეობასთან შეხვედრის დროს არის შემთხვევები, როდესაც ხდება რაღაცა ადრეული მდგომარეობების გამოვლენა. დიახ, ქალბატონ თამარ, თქვენ აღნიშნეთ, რომ დღეს დაგეგმელია კონფერენცია. რა საკითხები იქნება კონფერენციაზე და ამ შეხვედრაზე კონკრეტულად განხილული? იქნება ძალიან მოკლედ გააცნო ჩვენს რადიო მსმენელს. დიახ, შესაბამისად, ვინაიდან ეს კონფერენცია ხორციელდება ამ პროექტის ფარგლებში, კონფერენციის თემაც არის კიბოს პრევენცია და ადრეული გამოვლენა. კიბოს კონფერენციას აუცილებლად როგორც ქართველი ექსპერტები, ასევე ჩეხეთიდან მოწვეული ექსპერტები, ონკოლოგები და პირველადი ჯანდაცვის სფეროს წარმომადგენლები. მოსახლეობაში ზოგადად ონკოლოგიური დაავადებები ტაბუირებულია, როგორ ფიქრობთ, რატომ არ საუბრობენ ღიად აი ამ თემაზე და თქვენის აზრით რა პრევენცია უნდა ჩატარდეს, რომ საზოგადოებამ ღიად ისაუბროს აი ამ დაავადებებს? იცით, ეს ერთგვარად დაკავშირებული არის იმ შიშთან, ფობიასთან, რომელიც თითოეულ ჩვენგანს გვაქვს ამ დაავადების მიმართ. ეს არის შიში, რომ არის დაავადება დაკავშირებული ძალიან დიდ სკივილთან და საბოლოოდ თუ გამოსავალთან. შესაბამისად, დამოკიდებულება თავიდან გამომდინარეობს, რა თქმა უნდა. როგორ უნდა ჩავერთოთ სკრინინგ პროგრამაში, რომ განგვიმარტოთ? კი ბატონო, როგორც ცნობილი არის, საქართველოში არსებობს სკრინინგის სახელმწიფო პროგრამა.
იბოს კლინიკის სახელმწიფო პროგრამა. ყველა დაინტერესებულ პირს შეუძლია დარეკოს ტელეფონის ნომერზე, ცხელ ხაზზე, ეს არის 2-20-35-35 და მიიღოს ინფორმაცია სად და როგორ შეიძლება ჩაერთოს სახელმწიფო პროგრამაში, რომელიც არის ხელმისაწვდომი უფასოდ საქართველოს ყველა მოქალაქისთვის. აი, ბოლო კითხვა და შემდეგ ბატონ იოსებს მიმართავ. ქალბატონ თამა, საქართველოში კიბო სკრინინგ პროგრამები მთელი ქვეყნის მასშტაბით მოქმედებს, როგორც ვიცით, რომლის ფარგლებშიც ზუდუს კიბო სკრინინგი 40-70 წლის ყველა ქალისთვის უფასოა. ხომ ვერ გვეტყვით ზუგდიდში რამდენი კლინიკაა ჩართული აი მიმართულებით? კი ბატონო, ეს პროგრამა ფუნქციონირებს საქართველოს მასშტაბით და ჩვენი ერთ-ერთი პროექტის ფარგლებში, გულისხმობთ ჩეხეთის რესპუბლიკის კარიტასის პროექტს, ჩვენ გეგმავთ ზუგდიდში დავაფუძნოთ სკრინინგის ცენტრი უახლოეს მომავალში. ამით ვფიქრობთ, რომ ჩვენ ხელმისაწვდომს გავხდით სამეგრელო ზემო სვანეთის მოსახლეობისათვის ამ პროგრამას და ყველა სურველი დაინტერესებული პირი შეძლებს ჩაერთოს და გაიაროს უფასო გამოკვლევები, რომელიც არის გათვალისწინებული აი ამ პროგრამით. ქაუტო თამარ, დიდი მადლობა ბატონ იოსებს მიმართავ კითხვით. ბატონ იოსები არის ონკომპრევენციის ცენტრის დირექტორი. დილამშვიდობის ბატონ იოსებ, მადლობა. მადლობა. მადლობა და ულოცავ დამდეგ დღესასწაულ ზუგდიდობას. მადლობა რომ ჩაგვერთეთ და გამონახეთ ჩვენთვის. ბატონ იოსებ, დიაგნოზის დროულად დასმის შემთხვევაში ზუზუს კიბო 100-დან 98 შემთხვევაში იკურნება. სკრინინგული გამოკვლევა როდის არის ეფექტური? ჩვენს რადიო მსმენელს რო უთხრათ და რა გამოკვლევები უნდა ჩაიტაროს პაციენტმა? სკრინინგული გამოკვლევა ეფექტური იარაღი არის თანამედროვე მედიცინის კიბოს პრევენციასა და ადრეულ დიაგნოსტიკაში და სწორედ ადრეული დიაგნოზი არის გარანტია იმისა, რომ ციფრები გადარჩენის და მორჩენის, რომელიც ხვემძანეთ, მიღწეული იქნება. აქედან გამომდინარე ზუზუს კიბოს სკრინინგში ჩართვა არის უმნიშვნელოვანესი და ის იწყება 40 წლის ასაკიდან. ძალიან ხშირად ქალბატონები ფიქრობენ, რომ ერთხელ გავლილ გამოკვლევა უკვე ჩართვა არის სკრინინგის პროგრამაში. ეს ასე არ არის. სკრინინგის პროგრამა ეფექტური ხდება მაშინ, როდესაც ის არის რეგულარული. ჯანმრთელმა ადამიანმა, რომელსაც არაფერი არ აწუხებს, შესაძლებელია თუ არა ჩაიტაროს გამოკვლევა? მადლობა შეკითხვისთვის. ეს პროგრამა გულისხმობს სწორედ ჯანმრთელი ადამიანების კვლევას, იმ ადამიანების, ვისაც არაფერი არ აწუხებს. იცით, ეს არის დამოკიდებულება კულტურა საკუთარი ჯანმრთელობისადმი, საკუთარი სიცოცხლისადმი და ჩვენ ნელ-ნელა უნდა ვისწავლოთ, რომ ჯანმრთელებმა უნდა მივხედოთ ჩვენ თავს, ჯანმრთელებმა უნდა ჩავიტაროთ გამოკვლევები და ეს იქნება გარანტია ჩვენი ჯანმრთელობის შენარჩუნების. ახლა ის რადიო მსმენელი, რომელიც აი ამ წუთებში გვისმენს, ბატონ იოსებ, თქვენ რას ურჩევთ? სადმი ზუგდიდში, სადმი როგორ სად მივიდეს? რჩევები რომ ისეთ იქნება და ჯანმრთელია და სულაც არ თulis რომ ექიმთან მივიდეს, რომ განუმარტოთ, რას ურჩევთ მას? მე მათ ურჩევ ისევე როგორც ქალბატონმა თამარმა ბძანა, დარეკონ ცხელ ხაზზე 2-35-20-20 და ისინი მიიღებენ ზუსტ ინფორმაციას იმის შესახებ, თუ მათთვის უახლოესი გეოგრაფიულად ხელმისაწვდომი არეალი რომელია სკრინინგის პროგრამაში ჩართვისათვის. ეს პროგრამა ზუგდიდშიც ფუნქციონირებს, ზოგიერთი მისი კომპონენტი, არა ყველა, ჩვენ გეგმავთ, რომ უახლოეს მომავალში, როგორც უკვე ითქვა, გაიხსნა სპეციალური სკრინინგის ცენტრი ზუგდიდში, ქალაქ ზუგდიდში, რომელიც როგორც ხარისხით, ისე ხელმისაწვდომობით აი ძალიან საუკეთესო იქნება დღეს საქართველოს რეალობაში. მანამდე შეიძლება ეს ჩართვა მოხდეს ამ ტელეფონის ხაზზე დაკავშირებით, სადაც მიეცემა ინფორმაცია უახლოეს სკრინინგის პროგრამის ქვეკონტრაქტორთან მიმართებაში. და კიდევ ერთი კითხვა, ბოლო კითხვა ალბათ, იმიტომ რომ ჩვენი საეთერო დრო იწურება, რამდენად უმტკივნეულო პროცედურაა ზუზუს კიბოს სკრინინგი, ზუზუს კიბოს დიაგნოზირებისთვის რა მეთოდები გამოიყენება? ეს არის მამოგრაფია, ეს არის რენტგენოლოგიური კვლევა. ის აბსოლუტურად უმტკივნეულოა. რენტგენის აპარატში ხდება ზუზუს ქსოვილის დათვალიერება და მისი უპირატესობა არის ის, რომ ის
არათუ სიმსივნურ წარმონაქმს, არამედ სიმსივნურ წარმონაქმნის წინაპირობებსაც კი ხედავს და შესაძლებელია რისკი შეფასდეს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ დროულად დაიწყოს დაავადების მართვა და არ მივიდეს საქმე კიბომდე, უბრალოდ კიბო შორსასულ ფორმებამდე. ძალიან დიდი მადლობა ბატონო იოსებ, ასეთ საჭირო და საინტერესო ინფორმაცია რომ მოგვაწოდა. მე ჩვენს რადიო მსმენელს შევახსენებ, სატელეფონო ხაზზე ჩაგვერთო თამარ კურტანიძე, ჩეხეთის რესპუბლიკის კარიტასის პროექტის მენეჯერი და იოსებ ბაბესაძე, ონკოპრევენციის ცენტრის დირექტორი. მე კი გეტყვით, რომ ძუძუს კიბოს ადრეულ ეტაპზე გამოვლენას სასიცოცხლო მნიშვნელობა აქვს, მაგალითად სკრინინგის პროგრამის ფარგლებში ძუძუს კიბოს შემთხვევების 78% დაავადების პირველ მეორე სტადიებზე გამოვლენ და პირველ სტადიაზე გამოვლენილი დაავადების მკურნალობა კი 100%-დან 98 შემთხვევაში სრული განკურნებით სრულდება, ასე რომ ჯანმრთელობას უნდა მივხედოთ და გაითვალისწინეთ ეს ინფორმაცია, რომელიც აი ამ დილით მოისმინეთ რადიო ათინეთის ეთერში. სოფიო, მე დაგემშვიდობები და წარმატებულ და საინტერესო დღეს გისურვებ. დიდი მადლობა თიკო, დაგემშვიდობები. ნამდვილად დროული საჭირო და კარგი ინფორმაცია იყო როგორც ყოველთვის ქართულ დილაში და მე დარწმუნებული ვარ, ძალიან კარგად თქვა ბატონმაც და ქალბატონმაც ის, რომ შინაგანი კულტურა არის ყველაზე მთავარი, არ უნდა გვერიდებოდეს, მივიდეთ ექიმთან და ადრეულ ასაკშივე აღმოფხვრათ ეს ყველაფერი და რა თქმა უნდა ამისთვის კი საჭირო ასეთ საინტერესო პროგრამები, რომელიც დღეს დილით თუნდაც შემოგთავაზეს და გაგვაცნეს და საკუთარ თავზე და ჯანმრთელობაზე არ გავაკეთოთ ეკონომია, მივიდეთ და მივხედოთ საკუთარ თავს. ეს არის მთავარი. მადლობა კიდევ ერთხელ თიკოს ასეთ საინტერესო ინფორმაციისთვის. 9:57 წუთია. კულტურა, სპორტი, საინტერესო ადამიანები და მათი ისტორიები. დღის აქტუალური თემები და მნიშვნელოვანი მოვლენები. ხოლო სამუშაო დღეს 9:25-ზე რადიო ათინეთის ეთერში რუბრიკა დილის ჩართვა. დილამშვიდობის, 9:25-ზეა, რაც უღოთ ამ დროს დილის ჩართვა ქართულ დილაში. შემოგვიერთ და სპეციალური კორესპონდენტი ტიკო ბუკია, დარწმუნებული ვარ ძალიან საინტერესო თემით და ასევე საინტერესო სტუმრით. ტიკო, დილამშვიდობის, მოგესალმები, როგორ ხარ? დილამშვიდობის, სოფიო, ძალიან კარგად ვარ, შე როგორ ხარ? თემა არის ნამდვილად საჭირო და საინტერესო, თითოეული ჩვენგანის ჯანმრთელობას ეხება. მე სანამ ჩვენ სტუმრებს ჩავრთავ პირდაპირ ეთერში სატელეფონო ხაზზე გველოდებიან ისინი, ძალიან მოკლედ ვიტყვი, რომ ჯანმრთელობის სოფლიო ორგანიზაციის მონაცემებით, სოფლიო მასშტაბით ონკოლოგიურ დაავადებებს მოსახლეობის ავადობისა და სიკვდილობის მიზეზით შორის ერთ-ერთი წამყვანი ადგილი უკავია და ეს მაჩვენებელი ყოველწლიურად ურად იზრდება, რაოდენ სამწუხაროც არ უნდა იყოს. ოფიციალური მონაცემებით 2015 წელს საქართველოში გამოვლინდა კიბოს 9000-მდე ახალი შემთხვევა. კიბოსთან ბრძოლის ეფექტურ მიდგომას წარმოადგენს პრევენცია და ადრეული გამოვლენა, რაც გულისხმობს აი ამ პროცესში პირველადი ჯანდაცვის პროფესიონალთა აქტიურ ჩართულობას და მოსახლეობის განათლებას ჯანსაღი ცხოვრების წესისა და ადრეული გამოვლენის შესახებ. და ჩეხეთის რესპუბლიკის კარიტასი ონკოპრო